საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 37 წელი გავიდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით დილიდან საღმრთო ლიტურგია სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში მიმდინარეობს. დღეს წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღესაც აღნიშნავენ. ტაძარში პრემიერ-მინისტრი და მთავრობის სხვა წევრებიც იმყოფებიან. თამარ ტომარაძე გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Сул რამდენიმე წუთის წინ დასრულდა სადღესასწაულო ლიტურგია საკათედრო ტაძარში სვეტიცხოვლის, რომელიც აღავლინა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. აღსანიშნავია, რომ 37 წლის წინ უწმინდეს და უნეტარესი ილია მეორე კათოლიკოს პატრიარქად სწორედ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში აკურთხეს. დღეს წირვის მიმდინარეობას ესწრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და მთავრობის კაბინეტის რამდენიმე წარმომადგენელი. სადღესასწაულო ლიტურგიის დასრულების შემდეგ მრევლს მიმართა კათოლიკოს პატრიარქმა და ასევე ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრმა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მიულოცა აღსაყდრებიდან 37 წლის თავი და მადლობა გადაუხადა იმისთვის, რომ ამ ხნის მანძილზე განსაცდელში ილია მეორე მუდმივად ერის წინამძღვარი იყო სულიერი. თავად პატრიარქმაც გაიხსენა 37 წელი, რომლის განმავლობაშიც ის არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. მან მადლობა გადაუხადა მრევლს რწმენისთვის და ასევე განაცხადა, რომ ამ ხნის მანძილზე განსაცდელის დროსაც კი მას ყოველთვის ღვთისი მეტი ჰქონდა. ჩვენ ვართ მართლაც ბედნიერიერი, ძვირფასებო, რომ ჩვენ გვყავს ისეთი ღირსეული ერის სულიერი წინამძღვარი, როგორიც არის ჩვენი უსაყვარლესი პატრიარქი. მე პირად, როგორც რიგით მოქალაქეს და რიგით ქრისტიანს, ძალიან მახარებს ის, რომ პატრიარქი ყოველთვის გვაძლევს მაგალითს კაცმოყვარეობის, მიმტევებლობის, სიყვარულის, ჩვენი ქვეყნის სიყვარულის, ჩვენი მამილოშვილობის და პატრიოტობის. 67 წელს 25 დეკემბერს მე ვგრძნობდი, რომ ჩვენთან არის ღმერთი. მე ვგრძნობდი, ვხედავდი იმ გაჭირვებას, რომელშიც იყო საქართველო და ჩვენი ეკლესია. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ერი აღნიშნავს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 37 წლის თავს. დღეს ასევე აღინიშნება წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღეც. ამ წუთებში კი უკვე დასრულებულია სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია. მადლობა თამარ, ეს თამარ ტომარაძე იყო ჩემი კოლეგა, მცხეთიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.